გორში პარტია გახარია საქართველოსთვის ოფისში შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის თემა მოახლოებული თვითმმართველობის არჩევნებს შეეხო. პარტიის წევრების თქმით, თვითმმართველობის არჩევნებში ისინი არაპირებენ პარტია ლელოს ურთიერთ კონკურენტები იყვნენ და ისინი ერთად იბრძოლებენ ქართული ოცნების წინააღმდეგ. ასევე პარტიის წევრებმა ყურადღება გაამახვილეს მედიის თავისუფლებაზე. ცნობისთვის პარტია საქართველოსთვის და ლელო 4 ოქტომბრის თვითმმართველობის არჩევნებში კენჭს იყრიან. ჩვენ დავიწყეთ ძალიან აქტიური კამპანია და მზადება თვითმმართველობის არჩევნებისთვის. დღეს ქონდა შეხვედრა ჩვენი გორის ადგილობრივი შტაბის წარმომადგენლებთან. ჩვენ ასევე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ დავიწყეთ თანამშრომლობა ლელოსთან და გავაფორმეთ მემორანდუმი, რომელიც ითვალისწინებს კოორდინაციას იმ ტიპის დამოუკიდებელი არაპარტიული კანდიდატების შერჩევისათვის, რომელსაც უფრო მეტი შანსი აქვს, რომ რაც შეიძლება ფართო საზოგადოება საპროტესტო ამომრჩეველს მიწვდეს. ჩვენ და ლელო არ ვაპირებთ, რომ ვიყოთ ურთიერთ კონკურენტები და მაქსიმალურად ერთობლივად გავაერთიანებთ ძალებს, რომ უფრო აქტიური ბრძოლა გავუმართოთ ქართული ოცნების რეჟიმს, როგორც გორში, ასევე ყველა სოფელში. შესაბამისად, ეს იყო ის საკითხები, რაზეც ჰქონდა საუბარი დღეს უკვე ჩვენი ადგილობრივი გორის ორგანიზაციის ხელმძღვანელობასთან, წევრებთან და ზოგადად შტაბთან. დღევანდელი შეხვედრა იმართება გორის საარჩევნო შტაბთან, გორის ჩვენს გუნდის წარმომადგენლებთან. ვიმუშავებთ ადგილობრივი თვითმმართველობის პროგრამაზე, რა საკითხები არის მუნიციპალიტეტში, რა პრობლემები აწუხებს მოსახლეობას და ეს პრობლემები ასახული იქნება ჩვენს საარჩევნო პროგრამაში. ეს არის ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზანი, რომ ადგილობრივმა გუნდთან ერთად შევქმნათ ისეთი პროგრამა, რომელიც რეალურად აწუხებს გორის მოსახლეობას და გორელებს. მედიის თავისუფლებას მე ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან ბევრჯერ მაქვს გაკეთებული კომენტარი და ხარს ვიჭერ თრიალეთს ამ შემთხვევაში. ეს არის მიზანმიმართული ქმედება სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვისთვის ბიზნა ივანიშვილის მხრიდან, იქიდან გამომდინარე, რომ მას არ სურს კრიტიკული მედია არსებობდეს, კრიტიკული აზრი არსებობდეს, იმიტომ რომ ეს მას ძალაუფლების უფრო და უფრო გახანგრძლივებაში ხელს უშლის. მოგეხსენება დღეს ბიზნა ივანიშვილის მთავარი იარაღი არის პროპაგანდა, სიცრუე, იმიტომ რომ მას აღარ დარჩა აღარაფერი სათქმელი